1981 წლის შემდეგ, როცა თბილისის დინამო თასების მფლობელთა თასი მოიგო, 40 წელზე მეტი გავიდა. გუშინ 26 მარტს კი საქართველოს ნაკრებმა ისტორია საუკეთესოდ გადაწერა და ქვეყანას არნახული სიხარული განაცხადა. საქართველოს ეროვნული საფეხბურთო ნაკრები გუნდი 2024 წლის ევროპის ჩემპიონატზე გერმანიაში იასპარეზებს. საქართველოს ნაკრებმა გადამწყვეტ მატჩში საბერძნეთის ნაკრები გუნდი 11 მეტრიანების სერიაში 4-2 დაამარცხა. Საქვეყნო სიხარულს გამარჯვებასა და აღტკინებას გურია აქტიურად შეუერთდა. სამივე მუნიციპალიტეტში მანქანების კოლონები და გამარჯვების ყიჟინა არ წყდებოდა. გუშინ 21 საათიდან სხვადასხვა ლოკაციაზე შეკრებილი ადამიანები გულშემატკივრები ფლას ადევნებდნენ ისტორიულ მატჩს, რომლის დამთავრების შემდეგ ემოციები გაგუზიარეს. გილოცავთ, გილოცავთ. რავი, ძალიან მაგარი შეგრძნება იყო და მთელი სული და გულით, აი მთელი ჩოხატა ორ მთელი საქართველო ძალიან შეედექი და ალბათ დიდი ემოციები იყო, ან ჩვენი ქართველი გულშემატკივრები და წარმატებას უსურვებ და მომავალი თამაში ან დიდი ანგარიშით მოვიგებთ. ბოლომდე დარწმუნებული ვიყავით, რომ მოვიგებდით. ჯერო და რომ მოვიგებდით. კი, ბოლომდე. ძალიან კაი. ყველას მთლიანად საქართველოს, ყველას გილოცავთ დღევანდელ გამარჯვებას. მთელი ჩოხატაური ალბათ იზეიმებთ მთლიანად საქართველო და გილოცავთ კიდევ ერთხელ უძლიერესი თამაში შედგა. დაიხარეს გულოცავ გამარჯობა და მალადე ჩვენ მეშურეთ ადგვაზე იმასეთ გამარჯობა. დიდი მადლობა რა ჩვენ საქართველოს გულს. ასეთი სიხარული რომ მოგვიტან. ძალიან დიდი შეგრძნება მაქვს საქართველოს მოგებისთვის და მინდა რომ ასე წარმატებული ყოფილიყოს მთელი საქართველო დღეს რომა გულშემატკივრები და ვიხარია ყველა გახარებულები ვარ და წარმატებას უსურვებ ჩვენ ნაკრებს. გაუმარჯოს საქართველოს ჩვენ ნაკრებს. როგორც თითოეული ქართველისის ისევე ჩემი ემოციები უსაზღვროა. მოკლედ მეცხრეცაზე ვარ, იმიტომ რომ ქართველი ერთვის მართლაც რო დიდი გამარჯვება იყო ეს და ამ წამსაც იმ მუხტიდან არ ვარ გამოსული, რაც იმ პენლების შემდეგ მივიღე. მოკლედ ცოტა კი გვანერვიულებს ჩვენო ფეხბურთელებო, მაგრამ საბოლოოდ საწადელს მივახციე და მოკლედ მთლიანი ქვეყანა გაგვახარა ჩვენმა ფეხბურთელებმა და სპორტსმენებმა. ნამდვილად ვამაყობ მე მათ. ნამდვილად ისტორია დაიწერა რა და მე პირადად დაახლოებით ერთი სიმართლე გითხრათ სადღაც 45 წელია რა გულშემატკივარი ვარ ფეხბურთის და ძალიან ცუდად ვიყავი ამ თამაშში რო უყურებდი, მაგრამ იმედი ყოველთვის მქონდა და ფეხბურთი მარტო სპორტი არ არის რა, ფეხბურთი სიყვარულია, ფეხბურთი აერთიანებს, რა ვიცი, კონსენსუსს აღწევს ხალხი ფეხბურთით რა და უყვართ ერთმანეთი უხარიათ და საოცარი განწყობა იყო და საოცარი განცდა იყო და დღესაც ემოციებში ვარ რა, თავს ვერ ვიკავებ და რავი, ულოცავთ ერთ საქართველოს, გილოცავთ ხალხო, ჩვენ გავიმარჯვეთ და ეს ჩვენ დავიმსახურეთ, რაც ყველაზე მთავარია, ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენ ბოლოს და ბოლოს აქამდე მივედი. პირველ რიგში ულოცავ მთელ საქართველოს ამ უდიდეს ისტორიულ წარმატებას. ეს არის საოცარი განცდა იყო გუშინ, რავი. ასეთი ერთიანი ერი მინდა ნახო ყოველთვის, იმიტომ რომ ეს იყო ფანტასტიური განწყობა ყველა ქალაქში, მთელი საქართველოს მასშტაბით და ჯერა და მწამს, რომ აი ეს ნაბიჯი, ეს კარგი დასაწყისი, რომელიც საქართველოს ნაკრებმა ჩვენ შემოგთავაზა გუში, გაგრძელდება ევროპის ჩემპიონატზე და აი ამავე სიხარულით მინდა ძალიან მალე მთელ ქვეყანას ევროკავშირში გაწევრიანებაც მიულოცო.